ავღანეთში საქართველოს თავდაცვის ძალების უფროსმა ბაგრამი საავიაციო ბაზასა და ქაბულში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბში ქართველ ქალ სამხედრო მოსამსახურეებს ქალთა საერთაშორისო თხემიულოცა და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. მათი ნაწილი სამედიცინო პუნქტში მუშაობს, ნაწილი საშტაბო საქმიანობას ეწევა, ხოლო ქაბულში ქალების დავალება საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე ჩხრეკა შემოწმებაა. ალთა საერთაშორისო დღემიულოცა 4 სამხედრო ქალ სამხედრო მოსამსახურეს და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. აღნიშნული ქმედება ემსახურება სამხედროების მოტივაციის ამაღლებას სამშვიდობო მისიის შესრულების დროს. დღეს პოლკოვნიკმა მერლანმა მოგვილოცა ქალთა საერთაშორისო დღე, გადმოგცა საჩუქრები, რაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის მისიაში ყოფნის დროს. ჩვენ უფროსმა სამხედრო წარმომადგენელმა მოგვილოცა 8 მარტი ქართა საერთაშორისო დღე. ეს ძალიან სასიხარულო იყო ჩვენთვის.